არა, არ მოდის ეს. ნანი ვარდანიძე უკვე მეორე დღეა წყალი არ მიეწოდება. ოჯახი სოციალურად დაუცველია. ამავდროულად ქალბატონიც და მისი მეუღლეც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე არიან. ნანი ვარდანიძე განმარტავს, რომ მისთვის უცნობია რეალური მიზეზი, თუ რატომ მოხდა წყლის ჩაჭრა. ვარაუდით ძველ დავალიანებას ასახელებს, რომელსაც იგი ეტაპობრივად ფარავდა. გუშინ სასაფლაოზე ვიყავი, ჩემედის მესამე დღე იყო და მე ვედი და წყალიო ჩაჭრილია ფურცელი იყო სტოლზე. მე ადრე 2007 წლის იქნება, მე მგონია რო იყო დავალიანებაო ხალი დადიოდა ვინც არც ვიცი, თორე სოჩიგი როდე იდგა. მისმერე მე ერთი დღე არ გადამიცლებია ვიხდი სულ. რომივედი ბიჭი არის ერთი სულ მეხმარება ყურადღებას მაქცევს და იმ წელში გადიჟდე ბიჭი დოუცახა ქალს გადურეკი ახლავეო ვინც ხამ ჩაჭრაო ვიტალი ქობალია ყოფილა ახლავეო ამ ქალსა წყალი იმასკენითო წყალი არ აქვს რატო შეუჭერთ გაფრთხილებულია ყველა რომ წყალი არ შეუჭრათ მაგრამ გამოვიდე ქალმა ძალიან ეჩხობა და არაფერი არ გავინა მაგასთან ნუ ასე მითხრა ამ ქალმა ამ დროისთვის დავალიანება 106 ლარს შეადგენს. საქართველოს გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიაში განმარტავენ, რომ აუცილებლად გაარკვევენ აღნიშნულ საკითხს. ნეგატივი ამ თემასთან დაკავშირებით მუშაობას კვლავ აგრძელებს. თუ რატო მოხდა წყალმომარაგების შეწყვეტა აღნიშნული ოჯახისთვის, დეტალებს მოგვიანებით შემოგთავაზებთ. მარიამ კუხიანიძე და გიორგი ხურცილავა, ტელეკომპანია ნეგატივისათვის. გამიხატა 58000 სახლი გაქვს, ამ ქონდა რაი. რაი და